რუსთავის თეატრი პრემიერისთვის ემზადებათ მოგეხსენებათ ხვალსოხუმის დაცემის დღე გახლავთ და სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით რუსთავის თეატრმა გამოაცხადა კონკურსი ჟიული შარტავას ბოლო დღეების შესახებ დაწერილიყო პიესა და მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს რომ ჟიული შარტავას განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის ქალაქ რუსთავის განვითარებაში ის იყო იმ ქალაქის იმ პერიოდში რაიკომის დივანი ასე მოიხსენიებდნენ და მან ყველაფერი იქნა გამოიყვანა მოსახლეობა და საკუთარი ხელებით ეცადნენ რომ წყალი შუქი ყველაფერი გაეკეთებინათ ამ ქალაქში მოსკო კორუფცია და ამიტომ განსაკუთრებულად უყვართ რუსთავში ჟიული შარტავა რუსთავის თეატრის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის სახელმწიფო დრამატული პროფესიული თეატრის ხელმძღვანელი ბატონი სოსუნ ემსაძე ყავს სტუმრად და პიესის ავტორი ქალბატონი ნინო სადღობელაშვილი რომელიც იმ რამდენიმე პიესათაგან გამარჯვებული გახლავთ სოსო მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოხვედი იმიტომ რომ ხვალ პრემიერას უშვებ და როგორ გადაწყდა საიდან გაჩნდა ეს იდეა და რა მოლოდინები გვაქვს ეცეთ რა რაღაც ცხოვრებაში ხდება ეს რო თავისით ლაგდება პროცესები და როცა დავიწყეთ მომავალი წლის რეპერტუარზე ფიქრი, აი მაშინ გაჩნდა იდეა რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდა ვინც დადებითად აფასებდა ბატონი ჟიულის მოღვაწეობას რუსთავში და აქედან დაიბადა შემდეგ იდეა იმის შესახებ რომ ჩვენი დროის გმირზე გაკეთებულიყო პიესა და გამოაცხადა თეატრმა კონკურსი როგორც თქვენ დაანონსეთ ამაში მიიღო მონაწილეობა სხვა სხვა დრამატურგებმა მე მინდა მათ დიდი მადლობა გადავხატო იმიტომ რომ მომცა საშუალება იმისა რომ კარგად ამერჩია პიესა ნინიას მადლობა იმიტომ რომ მან ძალიან კარგი და სწორი აქცენტები გააკეთა იმისთვის რომ სპექტაკლი გამოვიდეს გულწრფელი და არა პათეტიკური და არა რაღაც ჩვენ ვერ ვიმღერებთ იმს არამედ გავაკეთებთ იმ ზუსტ აქცენტებს სად დაუშვით შეცდომა და როგორ შეიძლება და ყველაფერს თავიდან არის და ან თუ შეიძლება და ეს საერთოდ მოკლედ ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა თვითონ პიესამ მე მინდა არქიტექტონიკაზე გითხრათ პიესის რომ ეს უფრო კომპოზიცია ვიდრე ვთქვათ ეს დრამატული პიესა რომელიც თავისი კანონებით ვითარდება და არის დრამატული აქცენტები გაკეთებული აი ამ თემატიკამ განსაზღვრა ეს კომპოზიციაში სამწუხაროდ ჩვენი რეალობა თუ გინდა ასახო ომს ვერ გაცდები ამაზე მოქმედებდა წინა მომიც ეხლაც ამაზე ვსაუბრობთ ხო რამ განაპირობა რომ ეს აქცენტები გაგეკეთებინა დოკუმენტური მასალა გამოიყენეთ კი როცა გავიგე ამ კონკურსის შესახებ და დავიწყე ფიქრი ამ პიესაზე მომინდა ძალიან რომ მეც მიმიღო მონაწილეობა იქიდან გამომდინარე რომ თვითონ აფხაზეთის თემა არის ჩემთვის სხვა რაღაც სულ ამბობ რომ ჩემს ცხოვრების ერთ-ერთი თემა არის ეს და დავიწყე მასალების მოძიება მუშაობა ამაზე და შევხვდი ადამიანებს ვინც იყვნენ თვითმხილველები ფაქტების ვინც იყვნენ ბოლო დღემდე ჟიული შარტავას გვერდით და იმ ადამიანების გვერდით ვინც დაახლოვდა 27 სექტემბერს ოჯახის წევრები აი ამ ადამიანების და დაგროვდა ეს ზღვა ინფორმაცია ეს ზეპირი ისტორიები რომლებიც თავისთავად იყო იმდენად მძაფრი იმდენად შთამბეჭდავი და დრამატული რომ აქ რაღაც ახალი დრამატული სიუჟეტის მოგონება სულ არ იყოს საჭირო მე მეხვდი რომ დრამატურგია თვითონ იყო უკვე ეს პროცესი რა პროცესიც მე გავიარე ამას ახლდა რაღაცა კიდევ ისეთი მიღმიერი ამბები რომლებიც როგორც ჩანს მსგავს თემებს სულ თანსდევს ხოლმე და ეს მანიშნებდა აი სულ იმას რომ აი რაღაც სიმართლისკენ უნდა მეფიქრა ჩვენ და საერთოდ მეც ამ მუშაობის პროცესში აღმოვაჩინე რომ ჩვენ გვაქვს გაცილებით მეტი კითხვები აი ამ ამბავთან დაკავშირებით ვიდრე პასუხები და ეს პიესაც ამაზეა აი ამ კითხვებზე არის რომ ჩვენ თავმა დაგვისვათ ეს პიესაში თუ ისევ კითხვები ისმება ეს არის აი სწორედ ამ დოკუმენტური პიესა არის და იმ ადამიანების მონაპოლის ზეპირი ამ ის მეხსიერება რომელიც ჩვენ შემოგვჭა რომელშიც ალბათ არის კი ჩადებული ეს პასუხებიც რის გამდია მაგრამ აქ ერთი კითხვა იყო კიდე თქვენ რაც თქვით აქცენტი შეიძლება და თუ არა თავიდან აგვეცილებინა თუ იყო ამის რეალური შესაძლებლობა იყო ამის რეალური შესაძლებლობა ამას ამბობს თვითონ ბატონი ჟიური როცა ნუ რამოდენიმე კადრი გადის ახლა ჩვენ ფორმა თვითონ გამორჩეული არ არის ტრადიციული ბოლო პერიოდში განვითარებული თეატრალური ხერხებით კეთდება სპექტაკლი, მაგრამ აქ თავარი იდეა არის და იქ ზუსტად ამას ამბობს ბატონი ჟიული, რომ ამის არსებობდა რეალურად ამის აცილების
საშუალება, მაგრამ ცოცო ძალიან ძნელია დადგა სპექტაკლი, როცა ყველა ცოცხალია, ვინც იცნობდა განსაკუთრებით იმ ქალაქში, ყველას ჰქონდა უშუალო შეხება, რაღაცა ბეწვის ხიძზე გადასვლის ტორფაცი, აი როგორია მოლოდინი და რისკი თუა ერთგვარი, როგორ მიიღებს ამას მაყურებელი და საშუალება? აა, რა თქმა უნდა, ჩვენ ეცეთ აი ბოლო წუთამდე, აი დღესაც რეპეტიციას გავდივარ და არ ვიცი კიდე წინა ეპიზოდი როგორ გადაიბმება მეორე ეპიზოდი, იმიტომ ვარ მუდმივ პროცესში და აი ეს მუდმივი პროცესი სულ ძიებაში არის შემოქმედებითი ჯგუფი, კი, იმიტომ იქვე ხდება რაღაც ეს დაწმენდა, ასე ვთქვათ, და მე მინდა აქვე აღვნიშნო ის ფაქტორი, რომ მსახიობები ძალიან მონდომებით მუშაობენ და როგორც კი ამ თემას შეხნენ, მე მეგონა რომ ეს ცოტათი ჩვენ თაობაში უკვე დრო თავისას იზამდა და გაანეიტრალებდა, მაგრამ არა, ის სიმძაფრები უკვე მაინც წამოვიდა წინაპარ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გესურებ და რუსთაველებო, მოგიწოდებთ რომ არ გამოტოვოთ ეს სპექტაკლი, იმიტომ რომ რუსთავის თეატრმა ახალი სიცოცხლე დაიწყო და ეხა ძალიან ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა. დიდი მადლობა.